მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე. რას გრძნობს სულის სიღრმეში? ვნახოთ, რას გრძნობს კონკრეტული პიროვნება სულის სიღრმეში, რასაც თქვენ არ გაჩვენებთ. აბა ვნახოთ, რას თქვენ არ იცით. აბა რას გრძნობს? თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ დასათაურებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს პირდაპირ აი ეს თქვენს მიმართ რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ესე იგი, ჯერ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავს? ეს არის რვიანის კვერთხები, გაჩერებულია, დაპაუზებულია ეს ურთიერთობა ამ ეტაპზე. საჭირო რაღაც ნაბიჯების გადადგმა, უფრო მეტი გრძნობები, უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი აქტივობა, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ, ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის მონეტების ორიანი. ეს პიროვნება, ამ პიროვნებს ვერ გადაუწყვეტია რაღაც თქვენთან მიმართებაში. ისიც რა არის? ეს არის ჰარმონიზირებული არკანი, ორიანი, ორის მონეტები. და მის ამ პიროვნებისთვის არ მოიაზრება ეს ურთიერთობა რაღაც სერიოზულად, იცით? სერიოზულად არ გიყურებთ თქვენ. რაღაც მისთვის ხართ ძალიან საყვარელი, რაღაცნაირად გასართობი. აი რაღაცა ესეთი თავის შესაქცევი ადამიანი ხართ მის ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? თქვენი ურთიერთობა, ეს არის მონეტების სამიანი. დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ცვლილებები უნდა მოხდეს თქვენს პირად საკითხებში. ცვლილებები. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს ცვლილებები? ეს ცვლილებები არის დაკავშირებული მამაკაცთან. აი ეს პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. სხვადასხვა ძალიან ესეთი მიმზიდველი, ძალიან ქარიზმა აქვს ამ პიროვნებას. და მინდა გითხრათ, რომ ფრთხილად იყავით ამ პიროვნებასთან. რამდენადაც ის არის ძალიან მომხიბლავი და ძალიან მაცტური. და რაც შეეხება ოჯახის შექმნის მიზნით, ესეთი კაცი თქვენ არ გამოგადგებათ. იმიტომ რომ არის მექალთანე. შემდეგ ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ ამ პიროვნებას, თქვენი გრძნობები აი ამ პიროვნებასთან, აი ამ მექალთანესთან. აბა ვნახოთ, აბა თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები, როგორ სისავსე, გრძნობების სისავსე გაქვთ? აი პირდაპირ ოთხიანი, მონეტების ოთხიანი. აი თითქოს სხვა არავინ არ გაინტერესებთ, ხოლოდ გინდათ ამ პიროვნებას უყუროთ და მის გვერდით იყოთ. მთლიანად სავსე ხართ სიყვარულით მის მიმართ. როგორ ხედავს პერსპექტივას თქვენ და ამ პიროვნებას შორის? როგორ ხედავს? ათიანის კვერთხები. აქ არის დიდი ლტოლვა თქვენ შორის, სექსუალური ლტოლვა. და ესეც რა არის? ეს არის ინტელექტუალური წყვილი. ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს ურთიერთობა თქვენს მომავალში, მომავლისთვის. სამის კვერთხები. აქ არის სიტუაცია, სადაც რაღაც არის მოსაოდნელი თქვენ ცხოვრებაში. ახალი. თქვენი ზეიმი ჩანს და მაყოფილება. აბა ეხლა როგორ გხედავთ თქვენ თქვენს გრძნობებში? ეს არის შვიდიანის კვერთხები.
ეს არის სიტუაცია, სადაც ბევრი წინააღმდეგობების მიუხედავად ადამიანი მაინც აღწევს თავისას. ეტყობა თქვენ. თქვენ გაქვთ რაღაც ბევრი წინააღმდეგობა და მაინც აღწევთ თქვენსას. როგორ გხედავთ თქვენ ჯეინ ოსტინის ტარო მომავალში? აი ნახეთ როგორ გხედავთ. ეს არის ცხრიანის თასები, სადაც არის ადამიანი კმაყოფილი მატერიალური ცხოვრებით, მატერიალური საკითხებით, კმაყოფილი სრულიად. და აგრეთვე მოლოდინი აქვს, რომ კონკრეტული პიროვნება მასზე დაუჯახდება. აბა ვნახოთ ეს მოლოდინი რამდენად, ამ მოლოდინის ასრულებას რამდენად აქვს პერსპექტივა. შვიდიანის თასები. აქ ამოვიდა ოცნება. თქვენი ოცნება ჩანს, ესე იგი ამ მოლოდინთან ერთად თქვენ ოცნებობთ აი ამ ურთიერთობაზე, რომ იყოს ისე, რომ თქვენ იყოთ ერთად. აბა ვნახოთ პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის, თქვენი დაოჯახების. აქ არის პერსპექტივა, ეს არის მონეტების ტუზი და დიდი ბედნიერება მინდა გითხრათ. ეს ურთიერთობა, ესე იგი, ფინანსურადაც მოგაძლიერებთ თქვენ. ესმით ფინანსურად, მატერიალურად მოგაძლიერებთ თქვენ. იმიტომ რომ ეს პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ეს არის ფინანსურად ძლიერი პიროვნება. აი ესეთ არის. აი ეს. ეს არის ფინანსურად ძლიერი პიროვნება. შემდეგ ვნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები, რამ შეიძლება შეგიშალოთ ხელი ამ ურთიერთობაში. ქალბატონი. ეს არის თასების დედოფალი, ქალბატონი, რომელიც არის თქვენზე უფროსი. ესეთ ამ ურთიერთობას შეიძლება უთვალთვალებს ეს ადამიანი და უნდა რომ ჩაშალოს ეს თქვენი კარგი სიყვარული, თქვენი ურთიერთობა. აი ეს პიროვნება ნახეთ. აბა ვნახოთ ამას რა გრძნობები აქვს ამასთან, აი კვერთხების მეფესთან. რა გრძნობები აქვს, აბა ვნახოთ ამ პიროვნებას, ამ ქალბატონს. აი ნახეთ რა გრძნობები აქვს. ეს არის თასების ორიანი, შეყვარებულია. ამ პიროვნებაზე ეს ქალბატონი არის შეყვარებული, უყვარს. აი ნახეთ. უყვარს. თქვენი ოჯახის შექმნის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, აბა ვნახოთ. ოჯახის შექმნის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. იცით, ეს ამას მოყვება ძალიან დიდი ამბავი. ძალიან დიდი ამბავი. აი შეიძლება ითქვას ხალხში მითქმა მოთქმა და ვიღაცები ამოიღებენ ხმას. აი აგრესია კი არა და რაღაცა ხმაური მოყვება აი ამ თქვენს ერთად ყოფნის გადაწყვეტილებას. დიდი ამბავი მოყვება. ხო, ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. რაც გრძნობს სულის სიღრმეში ჩაფიქრებული პიროვნება მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის, რაც გრძნობს სულის სიღრმეში. აბა ვნახოთ, რაც გრძნობს სულის სიღრმეში. სულის სიღრმეში ეს ბატონი გრძნობს უნდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან, რაღაცა ისე ჩანს. აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ, თითქოს ჩიხშია მოქცეული და უკმაყოფილოა რაღაც თითქოს აი ამ ურთიერთობით. არ ვიცი რატომ მოდის ესეთი ინფორმაცია. და მესამე ძალიან კაცრი პიროვნება. შეიძლება ეს ვიღასაზე რეზონირდეს და ენიშნოს ახლა ეს ინფორმაცია. ძალიან კაცრი, ძალიან დაუნდობელი ადამიანი. უღმერთო, მასზე არ ჭრის არავითარი ცრემლი, არავითარი თბილი მიდგომა. ძალიან პრინციპულია. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები. ეს არის შვიდიანის, და რამდენი ყვავები ამოვიდა. შვიდიანის ხმლები ეს ნიშნავს, რომ ეს ურთიერთობა, იცით, არის
როგორ გითხრათ, აი თქვენთვის, ხო? თქვენთვის არის ძალიან მაცდური, ძალიან მაცდური და არასწორი. თქვენ არ უნდა იყოთ ამ ურთიერთობაში. აქ ჩანს თქვენი დიდი გრძნობები, უფრო ტოლვა. რაღაც ადამიანამდე მიგეყვანთ ეს ურთიერთობა. ეს არის ორიანის კვერთხები. კვერთხების ორიანი უფრო სწორად. თქვენ იცით რა არის, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. არის სხვა პიროვნება. გარდა ეს არის უფრო, აი ეს პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენთან, ეს არის უფროსი, აი როგორ იცით, შემდგარი პიროვნება. იცის მან, რასაც აკეთებს. ხოლო არის თქვენ ცხოვრებაში კიდევ სხვა პიროვნება, რომელსაც მართლა გულწრფელად უყვარხართ, მართლა. და ეს უნდა დაინახოთ თქვენ. ამ პიროვნებას თქვენთვის უნდა მხოლოდ კარგი. მხოლოდ კარგი. აბა ნახოთ, ესე იგი, თქვენი მდგომარეობა ამ ურთიერთობა, აი როგორ წარიმართება ეს ურთიერთობა, აი ამ პიროვნებასთან, აი ძალიან, აი ამ კაცრ პიროვნებასთან როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა. აქ ჩანს, ესე იგი, ეს არის თასების ტუზი. თასის ტუზი ჩანს. აქ არის ორგულობა, მტრობა. ორგულობა, მტრობა. მეტის გაცრუება. და აბა ვნახოთ ერთი, ეს პიროვნება მაინტერესებს. აი ეს ამ პიროვნებასთან რა ურთიერთობა გექნებათ? ეს პიროვნება ჩანს ძალიან ისეთი ძალიან კარგი მამაკაცი. ეს როგორც მეუხლე არის შესანიშნავი პიროვნება, როგორც მეუხლე. მონეტების მეფე. აბა პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების აი ამასთან. ეს არის ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები. აქ ჩანს თქვენი მარტო ყოფნა ამ ურთიერთობაში. და ისიც არის, გზას ეძებთ. გზას ეძებთ, რომ რანაირად მოიქცეთ. დაბნეული ხართ. ამასთან არ გიმართლებთ აი ამ კაცთან. აქედან გადიხართ ამ ურთიერთობიდან თქვენ. ეხლა ჩანს აი ეს პიროვნება, რომელიც არის ძალიან კარგი პიროვნება. და აქ ჩანს თქვენი ეძებთ გზას, გამოსავალს, რომ აი გახლართული ხართ აი ამ სიტუაციაში. არ იცით როგორ მოიქცეთ. ნახოთ აბა რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს. როგორ უნდა მოიქცეთ? აბა ნახოთ ერთი წამით. აქ თავაზობთ თქვენ ტარო, ასეთ რჩევას გაძლევთ, რომ რომანტიული ურთიერთობისთვის უნდა იყოთ მზად, იმიტომ რომ ამ ადამიანს უნდა თქვენთან სიყვარული. მას მოსწონხართ თქვენ და აი თქვენი აქ გამოჩნდა დღის გზაზე რომანტიული გასეირნება ამ მამაკაცის სურვილით და ბედნიერი რო თქვენ ლამაზი დღე და უნდა მიიღოთ თქვენ ეს გამოწვევა, რატომაც არა. აბა რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? ეს პიროვნება თქვენ გელოდებათ. გელოდებათ, რას იფიქრებთ, რას მოიფიქრებთ. თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს ელოდება. აბა ნახოთ თქვენი ნაბიჯები ამ პიროვნების მისამართით, როგორ გადადგავთ ნაბიჯებს. აქ ჩანს ხუთიანის თასები. ხუთიანის თასი. ამ პიროვნებას გონია, რომ თქვენ ზურგს აქცევთ და მას გონია, რომ დამთავრდა ეს ურთიერთობა. და თქვენგან თუ არ იქნება რამე მინიშნება, ხო, ეს გავა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან. აბა რამდენად არის თქვენთვის ეს პიროვნება ბედი? აი ნახე, თქვენი ბედია. თქვენი ბედია ეს პიროვნება. აი ეს კარგი ვიღაცა არის თქვენი ბედი. და არ გაუშვათ ხელიდან. რო ძალიან ბედნიერი იქნებით. აქ ჩანს აი ესეთი, ნახეთ, ბედნიერება, ეს ვარსკვლავისა თუ ბედნიერებას ნიშნავს ტაროში. მინდა გაჩვენოთ, აი როგორ გამოიყურება, ნახეთ. აი. საკმაოდ ბევრი წითელი არგანებია. აქედან შემაღლა შემიძლია მე რაღაც პროგრამა შევადგინო თქვენთვის.
აი ეს პროგრამა ასეთნაირად იქნება. ეს ეს აი აი თქვენთვის პროგრამა, რომ თქვენ იყოთ ერთად. დასკრინეთ, გადაიღეთ, შეინახეთ. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ჯეინ ოსტინის გაშლა და ასეთ თემაზე ვისაუბრეთ. რას გრძნობს სული სიღრმეში, მისი გრძნობები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის. აგრეთვე ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. 599577 343. დამირიგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო პერსონალურად თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი ინფორმაცია იქნება უფრო ზუსტი, ვინაიდან იქნება ინდივიდუალური თქვენი პირადი პერსონალური ტაროს გაშლა, პერსონალური ტაროს გაშლა. ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა დასასრულს მივუახლოვ და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.